სამ გაკუთილს დავიწყებდეთ. აი აქ მაქვს ახალი ფაილები, სპრაიტები, რომელსაც გამოვიყენებთ შემდეგ რამოდენიმე გაკუთილში. იქნება ეს განმარტებაში და გადმოწერით. როდესაც ამ ვაექსტრაქტებთ, პირდაპირ შეგიძლიათ წაიღოთ ეს სპრაიტების ფოლდერში და ჩავდოთ აქ. აქედან შეგვიძლია ვიღოთ entrance. Dağılık ne bismi rad gülüs. Çoda çeyin gadmı uçav. Kuyundaru close diç igi uyad gülüs ego sada centransiya. Ami da mamaz duplicates gavu getev, tam gavu orma gevd. Da sprite çi çava gedev closed. Minus ori ro çeyin gadmı uvides. Da davara gülürüp tu suda tablet çam uçiyot. Ro pozitsiya igos zori. Ela შეგვიძლია ესეც ამასაც duplicate გავუკეთოთ და ახლა უკვე animatsia დავჭერათ. ავირჩიოთ opened single is მაგერ multiple sprite editor apply და ახლა უნდა გავუყოთ სიმაღლე, რამდენი პიქსელი გვაქვს სიმაღლაში sprite-ების რაოდენობაზე. 13.58 გავუყოთ 7-ზე. 194 ავირჩიოთ გაჭრა. Cell by grid size. Az 94-ი, აქ ნებისმიერ შეგვიძლია ჩავწეროთ, რომელიც სიგანე არის, ან უფრო მეტი. სიგანე გვაქვს 150, შეგვიძლია ჩავწეროთ უფრო მეტიც. დავუშვით slice. Apply. ეს ის არის. ეხლა გვაქვს animatsia, რომელიც შეგვიძლია წავიღოთ და ზემოდან დავახსოთ closed, რომელიც შექმნის animatsias. Gadaval ukan eset epşi animatsiyaşi. Davar kod animatsiyas rayim sakhali. Magalda door. Da save. Gevat ona. Normal dursi istrapi yoks. Şeguzliya gadavidit animatsiyepşi. Momnişnot door. Da gautişot loopi. Redgan arukcijde baro. Ახლიდან ჩაერთოს ანიმაცია. გვჭირდება რომ ერთხელ ჩაერთოს მარტო და გაიხსნას კარი. ახალ game object შევქმნი. დავარქვათ door. Და ამ სამივე game object-ს ჩავგდეთ ამის დაქვემდებარებაში. ეხლა გვაქვს entrance და ისღა დაგვრჩა. შევქმნა თამაშის მექანიკა, როდესაც პერსონაჟი, ჩვენი პერსონაჟი აიღებს საკმარის დაიმონდებს, მაგალითად 1 2 3 4 და 5. ხუთსა დაიმონდს რო აიღებს, შევისება აქ ხუთივე და მეხუთე დაიმონდის აღების შემდეგ უკარები გაიხსნება და შეძლებს პერსონაჟი გადავიდეს შემდეგ ტურში. ეს რო გავაკეთოთ, ამ პირველ რიგში დაგვჭირდება დაიმონდის შექმნა, ანუ game object-ის. შევიდეთ sprite-ებში, აქ უნდა გქონდეს აიკონები, აი ეს, და უნდა ვიპოვოთ დაიმონდი. გამოუშალოთ და აი ოქს ანიმაცია. შეგვიძლია ერთ-ერთი ავიღოთ აქედან და ჩავაგდოთ იერარქიაში. Çamuvidan tabla. Daha çok inar vardı matcya da o magrot, muhteşem sumtalis. Da çabuk dept, iki ben ayırat diamond. Da asit tepşik adı olsun vardı matcya şi, da uçart. Diamond. Diamond ise de matcya şovin ne kaptı, daha çok çabuk taut. Ne kaptı o? Vardı matcya muşofs. Da uçart sahils diamond. Ახლა გვგვჭირდება სკრიპტი დაიმონდისთვის. ამ სკრიპტმა უნდა შეძლოს, რომ როდესაც პერსონაჟი შეეხება დაიმონდის კოლაიდერს, პერსონაჟს მოემატოს ერთი დაიმონდი, ხოლო თვითონ დაიმონდი გაქრეს და უკვე 5 დაიმონდამდე, როდესაც 5 დაიმონდს შეაგროვებს პერსონაჟი, ანუ 5 ჯერ გადაულის დაიმონდს, სათითაო დაიმონდი უნდა დაიმატოს აი აქ და მეხუთე დამატებაზე უნდა გავაუქმოთ ჩვენ closed door-ი, ეს უნდა დაიფაროს და ჩაიშვის ანიმაცია. ერთხელ. და შემდეგ პერსონაჟი უკვე როდესაც გადაულის ამ კოლაიდერს, ახლო როდესაც მივა, ჩაირთვება გამარჯვების ანიმაცია და უკვე შემდეგი ტური ჩაიტვირთება. ნაბიჯი მივიყვეთ ამ ყველაფერს. პირველ რიგში რა თქმა უნდა, თავიდან ჯობია რომ ანიმაცია გავაუქმოთ, რომ თამაში ჩართვისას ანიმაცია არ დაიწყოს. როდესაც პერსონაჟი შეგროვს 5-ვე დაიმონდს და თან მიუახლოვდება და კოლაიდერს შეეხება კარებისას,
Xolod mis şemdeg gaukumdes closed da çayırtos animatsiya. Xa sapirispirot unda iqos closed iqos archeuli, xolo animatsiya gatishuli. Şeknat xa Diamond-is skripti, gadavidet skriptebshi. Create C# script Diamond. Da gauxsnat es skripti. Первыхში შევქნათ serialized field-ი, რომელიც გამ game object-ის ტიპის და დაურკოთ diamond. ახლა გვჭირდება diamond-ის count-ი, ანუ რომ დავთვალოთ რამდენი diamond-ი აქვს პერსონაჟს. ეს გამ float თავიდან 0 იქნება, არ იქნება არც ერთი აღებული. Float. შევქნათ კიდევ ერთი float-ი, რომელიც იქნება მაქსიმალური diamond. Çamurda update tabla. Şekunda kal metodu. Collision enter 2D. Şeyuzla gadavit armory script'çi. Aburçu zustad igive. Radgan. Çön gjirdeba ro. Rodesats game object'i tagit player sheyxeba diamonds. Mashi ro moematos diamonds raudenoba çön players da gjirdeba es kodi. Ubrod daokopirot. If a collision is made out of other. Ამით ჩვენ მოვლენებს და collision-ის შემთხვევაში თუ ეს იქნება სხვა game object-ი და ეს სხვა game object-ის tag-ი არის player-ი, diamond count-ი უნდა გაიზარდოს 1-ით. Და პირდაპირ უნდა გავანადგუროთ ჩვენ game object-ი, მაგრამ მაგამდე ჩვენ უნდა დავამატოთ მექანიკა, რომ ეს კოდი ორჯერ არ გაეშვას და ორჯერ არ მოემატოს 1-ი გადავლით, როგორც წინა კოდში გავაკეთეთ, რადგან ორი collider-ი აქვს. Amiton ჯერ უნდა გავაკეთოთ მსგავსი სკრიპტი. If has been triggered, ამას პირდაპირ დავაკოპირებ. Ctrl C. გადმოვიტანოთ აქ. Double ჩამოვიტანთ. ამასაც has been triggered true. და შევქნათ has been triggered null. პირველ ჯერზე არაფერს არ გააკეთებს, რადგან ორი collider აქვს players, ხოლო მეორე ჯერზე ერთხელ მოუმატებს diamonds. დავწერთ destroy ჩხილებში სახელი. აქ პირდაპირ შეგვიძლია game object-ი ჩავწეროთ. ეს სკრიპტი რომელ game object-ს არის მიმაგრებული, იმას განადგურებს. რადგან ამ game object-ს ვანადგურებთ, მიმაგრებული სკრიპტიც ამასთან ერთად განადგურდება. და დამახსოვრებული რაც ექნება, diamond count იქნება ეს თუ max diamond-ი, ესეც განადგურდება. Max diamond-ი შეგვიძლია აქ არ შევქნათ და მეორე სკრიპტში შევქნათ, რომელ სკრიპტშიც გადავიტანთ ამ დამახსოვრებულ ინფორმაციას. Armory ზუსტად მას აქვს გაკეთებული. Player healthy არის სკრიპტი, რომელიც არ ნადგურდება. სანამ ჩვენი game object-ი armory განადგურდება, იქამდე გზავნის player health-ში ჩვენ armors იმ სკრიპტში ემატება armory. იგივე მეთოდი გამოიყენოთ აქაც. შეგვიძლია ამისთვის player health-ი გამოვიყენოთ ან ახალი სკრიპტი შევქნათ ამისთვისაც. მაგრამ უმჯობესია, ნუ diamond-ი არ ჟდება health-ში, მაგრამ მაინც აქ ჩავსვათ. მე როგორ შეგვიძლია ცალკე შევქნათ ამისთვის სკრიპტი. ჩამოვიდეთ დაბლა და შევქნათ public void-ი, public მეთოდი, რომელიც იქნება add health-ის მაგიერ, add diamond. Death-ის მაღლა და armor-ის დაბლა. Core diamond-ი არის float. რადგან პირდაპირ ყოველ ჯერზე, როდესაც პერსონაჟი იღებს diamonds, ერთი უნდა მოემატოს, აქ diamond count-ს გადავაკეთებთ 1-ზე. და როგორც armor-ში აქვს, player health-ს უგზავნით armors. ანუ ამის მაგიერ ჩავწეროთ, ჯერ უნდა დაუკავშირდეთ player health-ს იგივენაირი სკრიპტით, როგორც armors-ში აქვს. Current diamond count.
Agatz gadavidit da movnishnot diamond county, am floats vatarebt chven metodshi. Shemdeg magla shevnot diamondi serialized field float the max diamond the float current diamond. Akzert current diamond leaves equals diamond count. Da amit ras oketebt. Rodesats personaji gadaulis diamonds, diamond counted 1 gaegzauneba. Chven metods player scriptchi. Ai ak healthchi. Ak gamoiqenebs chveni kodi am 1 floats rom miumatos current diamonds 1. Es gaxteba 0-დან შემდეგ 1 2 და ასე შემდეგ, სანამ 5-მდე ავა. Და ეხა შემდეგი სკრიპტი რა უნდა გავაკეთოთ? Rodesats max diamond 5 გახდება. Player mode-ში შეძლოს შემდეგ ტურში გადასვლა. Max diamond-ის მაგია რა ქეოძებთ? Start diamond. Რითიც იწყებს, ასე ვთქვათ, პერსონაჟი თავიდან. Და ეს იქნება 0, რადგან თავიდან 0 diamond-ი აქვს და შემდეგ ემატება. Და start-ში ჩავწერთ. Start-ში ჩავწერთ. Current diamond udris start diamond. Ან თავიდან ის იქნება 0. ახლა შევქნათ მეთოდი, რომელიც საშუალებას მოგვცემს ჩვენ entrance-ზე ვიმოქმედოთ აი ამ კარზე. როდესაც პერსონაჟი აგროვს ესე ვთქვათ 5 სალ diamonds, შეძლოს მან გადავლა ჩვენს კარზე და გადასვლა შემდეგ ტურში. დავაკომენტაროთ. Და შემდეგი კომენტარის დავწეროთ, ეს იქნება ეს იქნება game object-ი serialized field. Tor. Შემდეგ გვჭირდება array, როგორც წინაზე გავაკეთეთ armor images. Როგორც armor-ის სურათები ამატება აი ესე, მასევე მომემატოს diamond-ის სურათები კარზე. აი ამ loop-ს ვიყენებთ ამისთვის. Ამიტომ შევქნათ დაბლა serialized field. Image array. Ეს იქნება diamond images. ეხა editor-ში გავამზადოთ ყველაფერი, რაც საჭიროა. Diamonds ჭირდება collider-ი, ეს იქნება circle collider-ი. Circle collider 2D. იყოს ის trigger. Და ახლა გვჭირდება script-ი. Diamond script. Diamond-ის game object-ში ჩავაკეთებთ აი ამას. ეს დიდად არ გვჭირდებოდა. აქ ეს game object-ის მონიშნა არ გვჭირდება პრინციპში. ვინაიდან თვითონ ამ game object-ზე ამემაგრებული script-ი. Და ავტომატურად იმუშავებს მაგის გარეშეც. ბატონო. ყოველი შემთხვევაში ვცადოთ. დიდი ალბათობით რამე პრობლემას ამოაგდებს, რასაც გავასწორებთ შემდეგ. ნახოთ. ხო. უგულის, მაგრამ არაფერი არ ხდება. და ნახოთ ის რისი ბრალია. გახსენებ გვაქვს diamond-ი. On collision enter 2D. ანუ ამ collisions ვერ აფიქსირებს. იმიტომ რომ triggerია, აბა ნახოთ triggers გავუთიშავ. გეუბნებათ. Trigger-ი არ უნდა ყოფილიყო, ჩვეულებრივი collider უნდა ყოფილიყო და ეხა უკვე მუშაობს ჩვეულებრივ. Და ეხა გამოვიტანოთ debug log-ი player health-დან, ცოტა გვერდზე გადმოვიტან აქ diamond-თან და update-ში debug.log გამოვიტანოთ current diamond. Ევადა. მოემატა 1, ჩვეულებრივ მუშაობს ყველაფერი. შეგვიძლია წავშალოთ. შეგვიძლია ასეთებში გადავიდეთ prefab-ებში და შევინახოთ diamond-ი აქ. და 5-ს დავალაგებ.
Game object'ı çağırıyoruz Sprites, რომელსაც ჩავაგდებთ entrance-ზე. წამოვიღებთ ტაბლა. Z index-ს გადმოუწევთ წინ. Და დავაპატარავებთ. Თუმცა 5-ს ჩავწერ. Ნომერი 3 იყოს. Evet, şimdi gnayret. Duplicates kavuketep. Şimdi ama size motavidan. Sam duplicates kavuketep de ama şey uçuli. Pairs. Evet, armorze kavuketet. Xoyla pairs nortize çamu yuvan. Roka şavdes. Xolo ay amas. Çamu yuvan. Dağılı bir çuvaş. Anı nakhiyorat gamciru alas gaxtis. Magram ეს არ დაგჭირდება, შეგვიძლია ესეც 0 ჩამოვიდანოთ, რადგან უკვე არის აქ ადგილები ცარიელი. დაგჭირდება ჩtildeი იყოს ამ აიკონის. ამიტომ ამასაც 0-ს ჩამოვუყვან. ყველა იქნება მაგიდან 0, ანუ სრულად გამჭირვალე იქნება ჩვენი დაიმონდი და თუ ალფას სრულად 0-ზე ჩამოყვავს ეს ფერები არ გჭირდება რომ დავარეგულიროთ, რადგან უკვე გამჭირვალეა. Არ დაგჭირდება კოდში, შემდეგ შევცვალოთ ცალკე ფერები, მხოლოდ ალფას შევცვლით. Ანუ გამჭირვალობას. Და ეხა გავუკეთებ duplicate-ი. კიდევ ერთხელ. Და ეგ არის. Ეხლა გვაქვს ყველა დაიმონდი თავის ადგილზე, რომელსაც ჩავყრით player health-ში. აუშვით player-ი. ჩამოვიდეთ diamond image-ში, ამას ჯერ დავბლოკავ რომ სხვაზე არ გადავიდეთ. მოვნიშნი ყველა diamond-ის სურათს 5-ივეს და ჩავაგდებთ diamond image-ს. მაგრამ ჩვენ გვაქვს image-ები გვაქვს არჩეული, მაგრამ ეს უნდა იყოს game object-ი. Ჩვენ armor-ი გვაქვს დაყენებული UI-ზე პირდაპირ. Ამიტომ იგივენაირად არ იმუშავებს ჩვენ entrance-იც რო გავაკეთოთ. აქ ჯობია გავაკეთოთ game object-ები. Ამიტომ image-ის მაგერ აქ ავირჩიოთ game object-ს. ავირჩიოთ entrance. წავიღებთ აი ამ diamond nodes და ვაგდებთ entrance-ზე პირდაპირ. Თავის ადგილზე წამოვიღოთ. ეს იქნება იყოს დავუშვათ -1. ეხლა შეგვიძლია player-ი მოვნიშნოთ, ჩამოვიდეთ დაბლა. Და აქ გვაქვს diamond image-ები. Сейчас game object-ები უნდა ჩავყაროთ ჩვენი, ამას დავუკეტავ, რომ სხვაგან არ გადავიდეს. Მოვნიშნოთ 5-ივე diamond-ი. Და ჩავაგდოთ diamond images. Ეს ზედმეტი 1 ცალი, ამას წავშლი. Და გვაქვს ჩვენი diamond სურათები, რომელიც შეგვიძლია დავარეგულიროთ. Ეს ნახოთ. Რა არის? Არაფერი არ არის ეს.